Soplis meu ne-am bizgan, mi-a arătat că dacă ajungi în Hrb, sa mai sobași ședegi vermox, programul este energie, mă mă vali, beneficiere, bimus, estrigebel, infrastructura, stat, tehnologie, bisimt, sirez, ganistien, și sa mai sad business, europul standard, abis dacă mă copile baucir, riscamot, sa energie, producția, export, ruset, și gadis. Giga benie guerce, ba detale, bit gigara, probleme bia, rodesat sau broptima zerom, dacă ajungi în Hrb, biugeti, dacă ajungi în Hrb, dacă ajungi în Hrb, dacă ajungi în Hrb, ședegi vergoat, le soplis meu ne-am arătat o mariț. Bara perimistuis rom shedegi iqos uketesi. Ana, ქვეყანაში არსებული სასოფლო სამეურნეო მიწების ეფექტური გამოყენების იმპორტული პროდუქციის ჩანაცვლებისა და ადგილობრივი წარმოების განვითარების მიზნით სახელმწიფო პროგრამა დანერგე მომავლის პარკლებში მრავალწლოვანი ბაღებისა და სანერგე მეურნეობების დაფინანსება გასული წლის ნოემბერში დაიწყო. გადასახადის გადამხდელების ფულით ფინანსდება მრავალწლიანი კულტურული ნერგების ღირებულების 70%, სარწყავი სისტემის ღირებულების 50%, სანერგე მეურნეობების ღირებულების 50% და ასე შემდეგ. Სოფლის მეურნეობის Bisa agentos informații. Programul ședegat bagebit tot metiata 700 hectare de ugegașene bulia. Am droisuiz dachmarebit sa ministrosul sa miatas ora sam de beneficiar mai sargebla. Kerzo sectoris nazili programit nam dulat kmak opilia vina idan danerge momavali helsuz obs bagebis gapartoebas tunca șemdgomi etapebi arstu ise sahar bielua. Business eurocaușuris bazar de producții zgat ana arșeuzlia mizezi dabali hariski arasat gaumartav infrastructura da tehnologie bis ararse bobaitos. Tavari bazar sectorii suizari ruseti rații masnișnaus, rom mokala kebi im biznes va finanțeps, rom lepsat sakutari producții zgatana ocupant kwekana și uzevs. Spadesco procese bie, romeli sa giru, arăciu, indala, cum copil optimist, pisul export de gavite, am scot gavite, rebu bazele, și este aris, spad, haris, ki smot haunebi, rat pe uri factori zgașet geba, isknea peri, spad, ușu alt, șemat genloba, tu scoa, asta e infrastructurul, spad, gamar tu loba, nu e ce deba, im toro, spad, gata sa ce uia producția, edvarovani, edvarovani, ba, mi si da sa cavi, asta e, e spola peri, asta e, spad, e ti ani džačuia, da, sal sal piar mu ia zreba, asta e, auțilebeli, am colapus Nicoleva Doba, rața Eurocaușului și Enfoași, este tipul azem Havaria. Nu pot pe unde a gândit scozda, dar conde sunt informații în plianii, dar mă iubiți ce să fie. Soplis მეურნეობის ყველა დარგში მთავარი გამოწვევა სწორედ თანამედროვე ტექნოლოგიები და გაუმართავი ინფრასტრუქტურა. აღსანიშნავია, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო დარგის გასავითარებლად წლების განმავლობაში არაერთ პროგრამას ახორციელებს. აღნიშნული პროექტები კი სოფლის განვითარებას ხელს ნაკლებად უწყობს. ბაზარი დივერსიფიცირებული არ არის, პროდუქციის გარკვეული ნაწილის უცხოეთში რეალიზაცია ჭირს, თუმცა ამ ფონზე სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი პოზიტიურადაა განწყობილი და აცხადებს, რომ სულ რაღაც ერთ წელიწადში საქართველოს ნეტო ექსპორტიორი ქვეყანა გახდება, ანუ იმაზე მეტ პროდუქტს გავიტანთ ქვეყნის გარეთ, ვიდრე შემოგვაქვს. Თუმცა საკითხავია, სად და რამდენად დივერსიფიცირებული ბაზარი გვექნება. Პარალელურად არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ დარგი ინვესტორებისთვის კვლავ მიმზიდველი არ არის. Უცხოელ ინვესტორებს, როგორც ქვეყანაში, ისე სოფლის მეურნეობაში კაპიტალის ჩადება არ სურთ. Ამაზე სტატისტიკაც მიუთითებს. საქსატის მონაცემებით, გასული წლის მესამე კვარტალში მთლიანი ინვესტიციების მხოლოდ 0.8% განხორციელდა სოფლის მეურნეობაში. Ერთი ხელით არ ვითარებენ და მეორე ხელით იმდენი ბიუროკრატია და პრობლემები იქნება, რომ ის ერთი სიკეთე რაც გააკეთეს, ფარავს თითქოს ის, რასაც პრობლემებში და გამოწვევებში ხედავს. სახელმწიფო უნდა მოაწყოს და შექმნას ეკოსისტემა და არაფრის სუბსიდირება არ უნდა აკეთოს, მერე პირიქით უკვე ბიზნესმა უნდა გადაწყვეტოს, რა უნდა გააკეთოს და რისი გაკეთება უნდა და საერთოდ იმპორტი უნდა, ექსპორტი უნდა თუ არაფრის კეთება არ უნდა. ხდება ინფრასტრუქტურის სრულად, ასე ვთქვათ, მოწყობა, სარწყავი სისტემის მოწყობა და რაც შეიძლება უფრო გამარტივება მიწის, ასე ვთქვათ, პრივატიზების თემა იქნება ეს თუ რეგისტრაციის თემა. განათლება ძელვადიანია, ესეც ვიცით, ესე სწრაფი ინექციებით ვერ მოხდება, მაგრამ უფრო მეტი ძალისხმევა პროფესიულ განათლებაში შესატანი ბევრი წელი არის. ხო გესმის, რომ აი ეს პრობლემები დგას და როდესაც დავიწყეთ ფერმერთა ასოციაციაში საქმიანობა 2012 წელს ამ სამ პრობლემას ვასახელებდი და დღეს 2022 წელია და ისევე სამი პრობლემა დგას. Gasul cel Sakartvelodan exportze 27% meti sakoneli gavida vidre 2020-shi, tumca aghsanishnavia rom iseti produktsia rogorebitsa nushi, motsvi, vashli, zholo, makvali, kliavi tu sva sanerge produktebi at ziritsat saeksporto sasakonlo jgupeb shoris ararisi.